კაფკას და მის მაგივრად არქაული სიძველეების იდეალიზაციას ახდენდა. ერთ ღამეს დიდო მჩემკარებზე დააგაგუნა. მივხვდი რომ ცუდად იყო საქმე. Man დამიბრუნა ძმის სამკურნალოდ გადადებული 2000 მანეთი. Სეიფში შესანახად რომ მივაპარე. Გადმომცა აგრეთვე თავისი ჯიბის საათი. იხსენებდა ქალბატონი ქეთევანი. Როცა მან გაიგო იმ ხალხის დაჯერა გაზეთში მასთან ერთად რომ დაამუშავეს, თქვა: მე არაფრის მეშინია, ვინაიდან უმციკლო ვარ და არავითარი დანაშაული არ მიმიწვის. დიდო მალე დააპატიმრეს. დაპატიმრებისთანავე, მეტეხის იმჟამინდელი დირექტორის განკარგულებით, დიმიტრი შევარნაძის არასამუზეუმო ფასეულობად მიჩნეული ნივთები მეტეხის ეზოში საჯაროდ დაწვეს. Dimitri Ševardnadze 1927 წლის დეკემბერში დახვრიტეს. Lavrenti Beria დაიხვრიტა 1953 წელს. Dimitri Ševardnadze რეაბილიტირებულია 1956 წელს.